ქართველებს აქვთ ერთი გენიალური სიმღერა რაც მტრობას დაუნგრევია სიყვარულს უშენებიაო ჩვენ თუ ამ გზით ვივლით მაშინ ამ ახალ წელსაც აზრი აქვს გილოცავთ ახალ წელს როგორც დიდი კლდიაშვილი ეთყოდა იმედი და მოთმინება ნუ დაგვიკარგოს ღმერთმა اخلا كي اخلا كي بغوربيس كوچيدان ارت سيمغيراس شموكتاوازيت براوا لا جاميه ولكن يجب ان يكون هناك اشياء اخرى